ასეთი ტექსტი აქვს. გადავკეტავ გულის გარებს, შენ გარედან აბრახუნე. ხომ იცით ესეც სიმღერა? ხო გაგიგიათ. მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ გეცოდინებათ, რომ ეს სიმღერაც ბატონ კაკულის ეკუთვნის. სპეციალურად ბატონი კაკულისთვის და თქვენთვის. აი ახლა ამ კარიდან შემოვა მერაბ სეფაშვილი და ჩვენ გულის კარი უნდა გავხსნათ. წაიღე შემი ძნობა სიყვარული სწორეს გეტყვი დავითვრები ოცნების გზაზე მივდივარ შემი გულის წამალი ხარ ვარსკვლავი ვითვალცმცმა გასველებს გაგიჩეჩავს ქარი მათემებს სხვასი ხო არუს მე არ ველი მოდი ჩემთან გამახარე შაბათია არაფერი მაბადია ყველას მიეც სიყვარული მე კი შავი ნაბადია შაბათია შაბათია სხვა არაფერი მაბადია როცა მოხვდე ჩამახოლე ჩემი შავი ნაბადია ჩემი სპირა შაბათია პარასკევის შაბათია შაბათი მომ შაბათია შენთვის კვირა არ არსებობს ყოველი დღე შაბათია ყოველი დღე შაბათია როცა მომდე ჩამახოლე ჩემი შავი ნაბადია ჩემი შავი ნაბადია ორ შაბათით შაბათია სამ შაბათით შაბათია ოთხ შაბათით შაბათია ძალიან დიდი მადლობა სიმღერისთვის და ხუჩაბათი რომ შაბათი არ არის იმისთვის. ხა ხარ მეგობრები ხო მერაბ? ნუ დიდი ხნის.
ამ სიმღერის შესრულებას თუ გთხოვენ ხოლმე ხშირად. ყველა მიცის ამ სიმღერის ტექსტი. ვინც რაც არ უნდა თქვას, ყველა მიცის. არა, იცი რა, მე ვერ გეტყვი რომ მე მთხოვენ, მაგრამ კაკულის თხოვენ ხოლმე ხშირად ამ სიმღერის შესრულებას. ძალიან პოპულარული სიმღერაა ეს. არა მარტო ისრაელში, არამედ მე ვთვლი რომ საქართველოში ძალიან უყვართ და რესტორნებში და საერთოდ ის გადაცემა ეს მე ვფიქრობ რომ ზუსტად იმ სიმღერებით არის გაჯერებული, რომლებიც რესტორანში ჟღერს, რომლებიც თქვა ნუ უყვართ, ნუ დალევის დროს. მე ხომ რა გოიმობა? არა, გოიმობა რა არის, ეხლა მე თვითონ სხვა მუსიკა მიყვარს, მოსასმენად, მაგრამ მე თქვენ გეტყვით ერთ რამეს, რაც არ უნდა ჯაზი უყვარდეს კაც, რაც არ უნდა ვთქვათ კლასიკური მუსიკა, რაც არ უნდა ვთქვათ პოპულარული მუსიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვა სხვა მიმართულება. ნებისმიერ ქართველი მითხარით სამი ჭიქის მე რას აკეთებს? ორ შაბათი შაბათია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი გასროდალებ ზათა.